სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებას ეხმაურება ნიკა გვარამიას საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ლაშა ჩხიკვაძე. სტრასბურგის სასამართლომ თავისი გადაწყვეტილებით რა თქვა, ეს ჩემთვის მაგალითად ბევრი რამის დადასტურებაა. დანარჩენი გემოვნების საკითხები ინ როგორ შეაფასებს ამ გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, ეყოლება ამ გადაწყვეტილებას მომხრეებიც და მოწინააღმდეგეებიც, თუმცა ყოველ შემთხვევაში მე ჩემ თავთან ამ გადაწყვეტილებით ასე ვთქვათ, ბევრ თეორიულად მე არ მქონდა საკუთარ გადაწყვეტილებასთან კითხვის ნიშნები, თუმცა ბევრს ვისაც ჰქონდა, ალბათ მე ვფიქრობ ამით გარკვეულწილად მიიღეს პასუხი იმ შეკითხვებზე.